როგორ ფიქრობთ, უნდა ფინანსდებოდეს თუ არა ეკლესია სახელმწიფოსგან? რა თქმა უნდა, ფინანსდებოდეს. არ აქვს ეკლესიას იმდენი სახსრები და იმდენი შემოსავლი, რომ აშენოს ეკლესია. მით უმეტეს ამ დროში ძალიან დიდი მშენებლობა მიდის ეკლესიის და აუცილებელია ტაძრების მშენებლობა და აუცილებელია დაფინანსდეს სახელმწიფოსგან, რომ ხელი შეეწყოს ამ ეკლესიისა და ტაძრების მშენებლობაში, აღდგენაში. უნდა ფინანსდებოდეს. რატო უნდა ფინანსდებოდეს და ტაძრებს აშენებენ, ასეთ რაღაცები ხელშეწყობა უნდა, ძალიან დიდი ხელშეწყობა უნდა. ტაძრების მშენებლობაში, რომ ახალგაზრდობა მიიღოს, ის ყველაფერი და არ დაკარგოს. კი. რატომ უნდა ფინანსდებოდეს? არ ვიცი. კი, რა თქმა უნდა, უნდა დააფინანსოს ყველა ვარიანტი. პირველ რიგში უნდა დადეს სხვა დანარჩენი სხვა ვარიანტი. პირველ რიგში უნდა დააფინანსოს ეკლესიაში. რა თქმა უნდა, თუ დააფინანსდება ძალიან კარგი იქნება. იმდენი სახსრები არ აქვს ეკლესიას შემოწირულობა, რომ თავისთავად ირჩინოს და თუ დააფინანსდება ძალიან კარგი იქნება, მოხარული ვიქნება. რა თქმა უნდა, უნდა ფინანსდებოდეს. რატომ უნდა ფინანსდებოდეს? აი, ვიტყოდო, რომ არის ერთ-ერთი უძველესი ქრისტიანული სახელმწიფო. და ნაკლებად ექცეოდა ყურადღება კომუნისტების დროს, ჩამორჩა გამიგე ეკლესია ყველაფერს ამ პერიოდში და დღეს უნდა ფინანსდებოდეს, რა თქმა უნდა, რომ წინ უნდა წავიდეს. რაღაცა ნაწილით ალბათ კი. მთლიანად არ არის ასაკები. უნდა იყოს ზღვარი საერო ხელისუფლებასა და სასულიერო ხელისუფლებას შორის. ყველას თავისი ფუნქცია აქვს. ერთს ერის, ბერს ბერის. მე ფიქრობ, რომ კი. რა ვიცი, რაც უფრო მეტ ყურადღებას მიაქცევენ თქვა ეკლესიას და ხალხიც ისეთი ხშირ შესვლა იქნება რა ეკლესიებში. ჩემი აზრით მთლად ეგრე არა მაკდონეზე, მაგრამ შეიძლება ცოტა ნაწილობრივ. ალბათ კი. რატო? როგორ რატო, ეს ხო სახელმწიფოსი არის ეკლესია საერთოდ. და უნდა ემსახურებოდეს კი. ხალხს ემსახურება ეკლესია, ხო? და სახელმწიფოც ხალხისა. ფინანსებით უნდა დაეხმაროს და ახლა მე მეტი არ ვიცი რა. როგორ არა, რატო რა, ყველაფერი თუ ფინანსდება, რატო არ ფინანსდებოდეს? რა ვიცი, მე უკეთესი იქნება და სასიკეთო იქნება.